სუხიშვილებში 14 წლიდან ცეკვა, შეიძლება ითქვას, რომ ბავშვობიდან ჩემი საყვარელი საქმე, რადგან ჩემი მიზანი და ოცნება სულ პატარა ვიყავი, იყო სუხიშვილებში ცეკვა. ყველაზე განთავისუფლებულად, ესე ვთქვა, თავს ვგრძნობ ცეკვის დროს. Რა თქმა უნდა, განსხვავდება ჩემი ყოველდღიური ვარცხნილობა და საკონცერტო ვარცხნილობა. ყოველდღიური ვარცხნილობა არის სხვადასხვანაირი. Გაჩნია როგორ ხასიათზე ვარ. კლასიკური ცეკვების დროს ვიყენებთ პარიქს. ამისათვის სპეციფიურ კოსას ვიკეთებთ თმაზე, რადგან თავის ფორმა იყოს პატარა, კოხტა, ლამაზი. ხოლო როდესაც ახალ პროგრამას ცეკვავთ, მაშინ გვაქვს თავისუფლება გავიკეთოთ ინდივიდუალურად სხვადასხვა ვარცხნილობა. რაც ჩემთვის სასიხაროა, რადგან მიყვარს ექსპერიმენტები და მაქსიმალურად ვიყენებ ამ დროს, რომ სხვადასხვა ხასიათში წარმოვაჩინო ჩემი თავი. მოცეკვავის ერთი დღე არის საკმაოდ დატვირთული. დილას ვიწყებ იოგით, შემდეგ მოვდივარ დარბაში და ვხურდებით ბალეტით. ვემზადებით დიდი რეპეტიციისთვის, ასე ვთქვათ. ეს ხდება ყოველდღიურად ჩვეულ რეჟიმში. თუმცა, როდესაც კონცერტები გვაქვს, მაშინ ეს ყველაფერი, ესე ვთქვათ, გაორმაგებულია, უფრო მეტად დატვირთულები ვართ. თუმცა, როდესაც ეს შენი საქმეა, შენი საყვარელი საქმე, ამ ყველაფერს არ აღიქვავ დიდ დაღლას, ეს ერთგვარი სიამოვნება. ძალიან ხშირად ვატარებ ექსპერიმენტებს საკუთარ თავზე, რადგან არ მიყვარს ერთფეროვნება. თითქმის ყველანაირი ვარცხნილობა მიცდია საკუთარ თავზე. გაჩნია რა განწყობაზე ვარ, ცხოვრების რა პერიოდი მაქვს, ქონდა წიწვლად, ვარდისფრად, ლურჯად, მწვანედ. რავი, ყველანაირად. ჩემი ყოველდღიური თმის მოვლის რუტინა გახლავთ, რაც შეიძლება ძველ ტრადიციულ მეთოდებს ვიყენებ. ყველაზე ხშირად ვიყენებ და მომწას თმის შრატი და ასევე JF-ის თერმული დამცავი. ორივე. ეს ორი პროდუქტი იმდენად მნიშვნელოვანია ჩემთვის, რომ ერთ-ერთს ვერ გამომარჩევ, ამიტომ ორივე.